ძალიან დიდი მადლობა მაგალითადაც ჩვენ გუნდისთვის. მოძრაობის თქვენი ორგანიზაციის აქტივისტებმა ახაზეთში გადაიღეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ეკლესიები და მინდა გითხრათ, მინდა გითხოთ რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომელიც გამოიკვეთა რა მდგომარეობაში არის ძეგლები და ეკლესიები და რა მოგესალმებით. დღეს პირველში ქართველებისთვის და ზოგადად არის ძალიან მძიმე დღე. დღეს არის სოხუმის დაცემის დღე და უკვე 31 წელი გავიდა ამ დღიდან. ჩვენმა ორგანიზაციამ მოძრაობა კულტურული მემკვიდრეობისთვის საღდის კომიტეტმა გასულ წელს დაიწყო აფხაზეთში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების შესწავლა და სურათება იმ მიზნით, რომ გაგვეგო თუ რა მდგომარეობა არის დღეს ამ დროისთვის იქ არსებულ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობაზე. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენმა აქტივისტმა 20-მდე ძეგლი გადაიღო აფხაზეთის ტერიტორიაზე, ეს როგორც ზოხუმში, გაგრაში, ოჩამჯირებში და სხვადასხვა რაიონებში, მათ შორის გალის რაიონშიც. და რა თქმა უნდა, მდგომარეობა არის სავალალო, უმძიმესი, მიტოვებულია ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ზოგჯერ რაღაც ბედის ანაბარად, ზოგჯერ ხდება ვანდალიზმი, იცით, რომ გადაიღება არაერთი ტაძარი თეთრად რუსულ ყაიდაზე და ფაქტურად წაშილია ქართული კვალი. ასევე არსებობს ტაძრები, ძეგლები, სადაც არსებობდა ქართული წარწერები და ეს მიზანმიმართულად მოხდა ამ კვალის წაშლაც. მაგრამ აქ კიდევ უფრო სავალალო მდგომარეობა არის იმ თვალსაზრისით, რომ რამდენიმე ტაძარი, რომელიც თითქოს გადარჩენილია და ისე აქვს თავისი ავთენტური ერთსახე შენარჩუნებული, ეს არის მოქვის მონასტერი, ბედიის ტაძარი, იქ გაურკვეველი სარემონტო სამუშაოები არის დაწყებული, არის ხარაჩოები და თითქოს რაღაც მომენტს ელოდებიან, რაღაც მითითებას, რომ იქაც დაიწყოს ანალოგიურად რაღაც ჩუმხეში ჩარევა ძეგლზე და მისიან გადაღება, ან უბრალოდ კვალის წაშლა. ამ მხრივ მძიმე მდგომარეობა დაგვხვდა დრანდის 6 საუკუნის ტაძარში, დრანდის მონასტერში, რომელსაც ჩვენი ისტორიკოსები და არქეოლოგები, ასე ვთქვათ, ადარებდნენ ჯვრის მონასტერს და ამბობდნენ, რომ ის ჯვრის მონასტრის ვარიაცია იყო ერთგვარად. იქაც მოხდა ჩარევა, უხეში ჩარევა და ამ ძეგლის ფაქტიურად რაღაც დონეზე გადაღება. მოკლედ ამ მიმართულებით ჩვენ ვიმუშავეთ. კვლევა არის ძალიან საინტერესო, მივაწოდეთ არაერთ ორგანიზაციას, სახელმწიფო ორგანიზაციებს, სახელმწიფო, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის ადმინისტრაციას იგივე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ საგნობრივი მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით არ ყოფილა და რა არის ჩვენი მიზანი. კი ბატონო, ჩვენ გვქონდა ერთადერთი მიზანი, ეს იყო ჰუმანიტარული მიზანი, რომ თუ კი შესაძლებელი გახდა იგივე დნესტრისპირეთში, რომ გადარჩენილიყო გაეროს და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით კოშკი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო საერთაშორისო ორგანიზაციებმა და ორივე მხარ კონფლიქტის ორივე მხარემ, იგივე შეიძლებოდა განხორციელებულიყო აფხაზეთის ტერიტორიაზეც და ყველა მხარე ჩართულიყო ამ პროცესში და აღდგენილიყო რომელიმე ძეგლი, რომელიც ყველაზე სავალალო მდგომარეობაშია და ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ხო მხოლოდ ქართული საგანძური ხო არ არის, ეს ყველას ეკუთვნის და შესაბამისად მისი გადარჩენაც ყველას ევალება. მაგრამ აი ხო გეუბნებით, ყველა მხარესთან ქონდა შეხვედრა, იყო ძალიან საინტერესო შეხვედრები, მნიშვნელოვანი, საიმედო, მაგრამ ისეთი არაფერი არ გამოკვეთილა, მაგრამ თუმცა ველოდებით, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგება ამ კუთხით. ბოლოს კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი ბოლო ვანდალიზმის ფაქტი იგივე ოჩამჩირის რაიონში მოხდა, შავი არქეოლოგია, მოკლედ გადაითხარა იქ ტერიტორია, კერძოდ მერკულის ნაქალაქარი,
ამასთან დაკავშირებითაც იგივე ჩვენ ხელისუფლებას თუ პრეზიდენტს მიმართეთ პირველ რიგში არანაირი რეაგირება არ ქონია, მათ ფაქტიურად არ ახსოვთ რაღაც ესეთი შტაბეჭდილება გჩება, რომ მხოლოდ რაღაც დონეზე ახსოვთ, ვის მოუხადონ ბოდიში, ვის არ მოუხადონ ბოდიში, შეიძლება თუ არა ბოდიში, ამ დონეზე ახსოვთ აფხაზეთი, თორე ის რომ რაღაც საგნობრივი მსჯელობა დაიწყოს ამ საკითხთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ვერ მივაღწიეთ. ჩვენ ასევე ეს ინფორმაცია, ეს კვლევა მივაწოდეთ იგივე მეცნიერებათა აკადემიას, პროფესიონალებს, ვინც ამ სფეროში არის ჩართული. ყველას აქვს, ყველას უდევს ეს საბოლოო კვლევა, თუ რა მდგომარეობაშია დღეს აფხაზეთში ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. და ყველა ელოდება გარკვეულწილად რაღაც ნაბიჯებს, და ეს ნაბიჯები თუ არ გადაიდგა ორივე მხრიდან და იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, თუ არ იქნა ჯეროვანი ჩართულობა, მოკლედ ჩვენ მივიღეთ იმ შედეგს, რომ საბოლოოდ განადგურდება რამდენიმე ძეგლი აფხაზეთის ტერიტორიაზე. იმიტომ რომ სამდგომარეობა მართლაც სავალალოა, არაერთ ძეგლზე გამოვლინდა ეს ურთულესი და ძალიან მძიმე მდგომარეობა.